საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში რუსთავის მხატვართა გაერთიანება გამას ჯგუფური გამოფენა გაიმართა. დღევანდელ ექსპოზიციაზე 38 რუსთაველ მხატვარს ორ-ორი ნამუშევარი ჰქონდა წარმოდგენილი. რუსთავის მხატვართა გაერთიანება გამას მიერ ჩატარებული გამოფენა ეროვნულ ბიბლიოთეკაში მეორედ გაიმართა. დღევანდელ გამოფენაზე სამი დებიუტანტის ნამუშევრებიც იყო წარმოდგენილი. Ნამდვილად წარმატებულად და საინტერესო ჩატარდა ეს გამოფენა, იმით რომ არის ახალი ნამუშევრები, არის შემოქმედებითი სულისკვეთა, აი გზნობა, იგზნობა რომ მართლა მუშაობენ და მართლა შრომელ იმის გულს და მთელი ცხოვრება წირავს ადამიანი თავის შემოქმედებას, ეს არის ბედნიერება მაგისთვის, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი კიდევ მორიგი გამოფენა მოვაწყეთ, ახალი ნამუშევრებია ბევრი გამოფენილი, სამი აბიოტენთან ყავს. Ახალგაზრდა მხატვრები არიან. Ну, რა ვიცი, ეპატეჟებით ხალხს, რომ მოვიდნენ ისე ამოვნონ და ნახონ ჭეშმარიტი ხელოვნება. სიამაყის გრძნობით აღნიშნავ იმას, რომ რუსთაველი მხატვრების გამოფენა, რომელმაც ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა და ჩვენ აუცილებლად ვეცდებით, რომ ეს გამოფენა გადმოტანილი იქნას რუსთავში და ფართო საზოგადოების წინაშე.